მოგესალმებით ჩემო ძირფასებო. ვაგრძელებთ სიახლეების გაცნობას და მინდა კიდევ ერთი სიახლე გაგაცნოთ ფარევეის ხაზში, რომელიც უგვანებივრებს ახალი არომატებით დაგვემატა პარფიუმი, ანუ სუნამო, რომელიც ნამდვილად განსხვავებულია და არა მარტო მისი შემადგენლობით, განსხვავებულია იმით, რომ ეს არ არის სუნამოს წყალი, არ არის ტუალეტის წყალი, ეს არის პარფიუმი. ეს არის სუნამო, რომლის შემადგენლობაში 20%-ზე ზევით არის ზეთები და 25% სუნამოს შემადგენლობა არის. რეალურად ეს განასხვავებს სუნამოს წყალიდან და ტუალეტის წყალიდან, რა თქმა უნდა, მისი კონცენტრაცია არის მაღალი, ესევე მაღალი იქნება მგრადობა, ანუ ზოგადად ფარევეის ხაზზე არ უჩივის მგრადობას, ყველა სუნამოს წყალიც ფარევეის სერიაში არის ძალიან მგრადი. თუმცა ეს განსხვავებული არის ნამდვილად მგრადობით, ჟღერადობითაც, უფრო ესეთი თავდაჯერებულად ჟღერს ნებისმიერი ნოტი ამ სუნამოში. არ მინდა გაგყვებო ძალიან ბევრი ჩემი პირადი აზრი ჩავთო სუნამოში, იმიტომ ვისაუბრებ კონკრეტულად ნოტებზე. მინდა ვისაუბრო ნოტი, რომელიც შედის ამ სუნამოში, რა ტიპის ნოტია, როგორი ჟღერადობა აქვს და თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, არის თუ არა ეს სუნამო თქვენი, თუმცა აქედანვე გეტყვით, რომ ფარევეის ხაზის მოყვარულებს ეს სუნამო ძალიან მოეწონება. ძალიან მოეწონება იმათ, ვისაც უყვარს ფარევეი გლამური, როიალი და გოლდი, იმიტომ რომ ამ სამივე სუნამოსთან აქვს საერთო ნოტები ამ სუნამოს. ეს არის ვანილი ალბათ ფარევეის სერიის სავიზიტო ბარათია, ანუ ყველა სუნამოში არის ვანილი. რაც ესეთი განსაკუთრებულს ხდის ამ სერიას, ვანილი ზოგადად ალბათ ყველაზე ხშირად გამოიყენება სუნამოებში, განსაკუთრებით თუ ის აღმოსავლური ჟღერადობის სუნამოები არის. და რა შეიძლება ვთქვა ამ სუნამოზე? ეს სუნამო შექმნილია ორი პარფიუმერის. ერთ-ერთი პარფიუმერი უკვე ჩვენთან თანამშრომლობდა და შემოგთავაზე ესეთი არომატები, როგორიც არის Incandescence Enjoy, Lucky Intensive, ეს არის იასამნის სფერ შეფუთვაში ლაკი როქვათ და ელიტი, მამაკაცის ელიტიდან აბსოლუტი ყავისფერი რო შემოვიდა, აი ეს სუნამო, ამ სუნამოების ავტორი არის. მეორე პარფიუმერი პირველად თანამშრომლობდა ჩვენთან, მაგრამ ერთად მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო არომატი გამოუვიდათ. ძალიან მგრადი არომატი არის. რა შეიძლება ვთქვა, გოგოებო, ზევითა ნოტი ამ არომატის, რაც მოცემული არის კატალოგში, არის კატალოგში არის მოცემული მსხალი, მაგრამ ტესტირების დროს შევამჩნია, რომ მსხალს აქვს რაღაცა სხვა გაგრძელება, რაღაცში კიდევ გრძნობდი ჩემი საყვარელი მაგნოლიას რაღაც ნოტის ჟღერადობა, რომელიც ესეთი გამოკვეთილია ამ სუნამოში და ნამდვილად არ შევცდი ამაში მსხალი, ანუ აღმოჩნდა, რომ მსხალი არ არის დამოუკიდებელი ნოტი, არის ასე ვთქვათ, აკორდი არის ვანილი, მსხალი, ვარდისფერი წიწაკა და ბერგამოტი. ანუ ეს რაღაცა საბოლოო ძალიან კარგი ჟღერადობა აქვს ამ პირველ ნოტს და მივხვდი, რომ მარტო მსხალის ესეთი ჟღერადობა არ არის. აი რაღაცა ესეთი ნაზავი ძალიან ესეთი არის, აი
კარგად იგრძნობა საწყისშივე განაწყობს ამ სუნამოს მიმართ. მეორე ნოტი არის მოცემული ჟასმინი, ამ შემთხვევაშიც არის გოგოებო აკორდი, ანუ ვიგრძენი რაღაცა მწვანე ხის რაღაც ნოტები იპარებოდა და ნამდვილად მოვიწია და აღმოჩნდა რომ ეს არის კედრი, ჟასმინი და ფორთოხლის ყვავილი. ამ შემთხვევაშიც ეს ტკბილი ნოტები ზავდება საბოლოოდ. ნახეთ, თუ დავაკვირდებით, პირველიც იწყება მსხალი და ბერგამოტის ყვავილით თავდება, მეორე იწყება კედრი, ჟასმინით და ისევე ფორთოხლის ყვავილით მთავრდება და მესამე ნოტი არის ვანილი, მაგრამ მადაგასკარული ვანილი და რა არის სხვაობა? სხვაობა ის არის, რომ მადაგასკარული ვანილი უფრო რბილი არის. ანუ არ არის ისეთი მკვეთრი გამოხატული, როგორც ჩვეულებრივად ვანილი სუნამოებში. ზოგადად ალბათ ვანილი ყველაზე ხშირად გამოიყენება სუნამოებში და მისი ჟღერადობა უფრო კარგად გვესმის. ამ შემთხვევაში ეს ჟღერადობა არ არის ისეთი მძაფრი. მით უმეტეს თუ ის არის გაზავებული სანდლის ხე, აქაც ხის ნოტები არის ნარევი და მუშკი. ალბათ სინთეზით მოყვანილი მუშკი არის, იმიტომ რომ ცხოველური ეს წარმონაქმნის მუშკი აღარ გამოიყენება პარფიუმერიაში, ძირითადად არის ეს სინთეზით შექმნილი ინგრედიენტი, რომელიც საკმაოდ ბევრ სუნამოში არის და ძალიან ისეთ პოპულარულ სუნამოებშიც. რა შეიძლება ვისაუბრო კიდე ამ სუნამოზე, მგრადობაზე შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმალური მგრადობა აქვს, არ ვიცი, 10 საათის მერეც, ანუ 10 საათი შეუცვლელი ჟღერადობა აქვს, პირველადი, ანუ როგორც პირველად, როდესაც სინჯავთ სუნამოს და ეს პირველადი დაჯდება რაღაც 9 საათის განმავლობაში, აი 10 საათის განმავლობაში ჟღერადობა აქვს. მერეც ჟღერადობა აქვს, თუმცა რა თქმა უნდა უკვე შენელებული. რაც შეეხება ეკანზე, რაც შეეხება ტანსაცმელს, რა თქმა უნდა, ბეწვზე უფრო დიდხანს ჩერდება ნებისმიერი არომატი, უბრალოდ ჩვეულებრივ ქსოვილზეც ცოტა მეტი ვიდრე ჩვეულებრივ, ვთქვათ, რაღაც ნაჭერზე, ხო? მე ვსინჯე ესეთი ჟაკეტზე და გამიჭირდება ამ კითხვაზე პასუხი გაგცეთ, იმიტომ რომ ბოლომდე ქონდა ჟღერადობა, ბოლომდე გრძნობდი 3 დღის განმავლობაში ამ სურნელს, აბსოლუტურად არ შეცვლილა, მის ერთად ვთქვათ, ჟღერადობა და ალბათ გარეცხვამდე კაიღაც ექნება. აი გარეცხვის შემდეგ ვნახავ როგორი დარჩება თუ არ დარჩება. ძალიან მაინტერესებს მე თვითონ, იმიტომ რომ დღესაც არა მარტო დილით გრძნობ, ან დილით ხო უფრო მეტად გახსნილი არის, თქვა, არა მარტო დილით გრძნობ, აი მერეც რომ მივდივარ ხოლმე იმ ჟაკეტთან, ესე მანშეტზე მაქვს მული, ჩვეულებრივად გრძნობს სუნს, აი ახლოსაც რო არ მივიტანო, ესე აი უბრალოდ აი ესე შლეიფით ამოდის სუნი. რა შეიძლება კიდევ თქვა ამ სუნამოზე? ალბათ ის რომ თუ არ გიყვართ ფარეველის ხაზი, თუ არ ხართ ამ ხაზის მოყვარული და ზოგადად გიყვართ ძალიან გრილი არომატები, ეს არომატი შეიძლება იყოს თქვენთვის ცოტა ტკბილი, თუმცა ზამთარში მე ვფიქრობ მაინც შეძლებთ ამის გამოყენებას, მაგრამ მაინც თქვენი გადასაწყვეტია, ანუ ძალიან გრილი არომატების მოყვარულებს ნამდვილად შეიძლება ეს სუნამო მათთვის უფრო ტკბილი იყოს. რა შეიძლება კიდე არომატზე თქვა? თუ ხასიათზე ვისაუბრებ, ამ არომატის ხასიათზე ვისაუბრებ, გოგოებო, ეს არომატი მეტად მხიარული, თავდაჯერებული, ესეთი თამამი და არომატია, რომელსაც იცი საკუთარი თავის ფასი. რაღაცა ესეთი ხასიათი შევამჩნიე ამ არომატს, ძალიან
საინტერესო არომატია. ვერ გიტყვით რომ მე სხვადასხვანაირად იხსნება, აი ბევრი არომატი არის ხოლმე ესეთი თავში, სხვანაირია მე სხვა. არა, აი ამ არომატს ზუსტად ეს ახასიათებს, რომ საწყისი ჟღერადობა გრძელდება საბოლოოდაც ესეთი საინტერესო გემრიელი და მიმზიდავი ესეთი რაღაცა ჟღერადობა აქვს. ნამდვილად თქვენი გადასაწყვეტი არის თუ არა ეს სუნამო თქვენთვის, თუმცა მე ყველა საფიშტილება გაგანდეთ, გაგიზიარეთ. ფიქრობ ამ ხაზის მოყვარულებისთვის ეს სუნამო დაიკავებს ძალიან ღირსეულ ადგილს თქვენს სუნამოების გატირებში. Ანდრეისთვის როა სიყვარეთ მინდოდა ამ სუნამოზე მეთქვა, კოცნით მიყვარხართ და როებით გავუფრთხილდით თავს.